მათახსოვს. ისიც კარგი არაფერი. დედა მე აღარ მაინტერესებს. კაც მიყვარს. დედაზე ნაწყენი ხარ? ნაწყენი ვარ. იმიტომ მოგიშარ მაწვეტა, მაწვეტა იატაკზე. თრაკაიაში და მომხვდებოდი, ერთი უპატრონო სახლია. არ დედა, არ მამა, არც არ სხვას აკეთებ, არა ის აკითხებდნენ მშობლები, მე არ მეაკითხებდა. წამომიყვანა მერე მამიდა, მერე ის მამიდას მომიკვდა. მამიდასთან უფრო კარგად ვიყავი, ბედნიერი ვიყავი. მერე იყო ქუჩა და ძალადობა. იქნებოდა აი ესე 13-ის ან 14-ის. თვითონ ისაკ მათ თბილისში შემაცდინა. ტყუპების დედა გახდა, თუმცა სამშობიაროდან მარტო დაბრუნდა. როგორც თავად ამბობს, ექიმმა გარდაცვლილი ბავშვი მიუყვანა, ისიც მხოლოდ ერთი. მომატყუებეს. ყოდარი ბავშვი დაიბადაო. ორი მყავდა, ერთი კი არა. ორივე ტყუპები. მომატყუილეს მე ყოდარი ბავშვი მოვიგდეს. ძლის მამა მომაბრუნეს საავადმყოფოდან. დღემდე სჯერა რომ მოატყუეს, რომ მისი შვილი ცოცხალია და დედას ეძებს. სიზმარში ხშირად ხედავს შვილს, რომელიც მხოლოდ ერთხელ ნახა 28 წლის წინ, სამშობიაროში. ერთხელ კიდე მეზიზმა. იტო ბავშვი მე კავახ იმაში ხეზე. შენ და ბოდიში ისე ძუძუს ვაწვე, ერთხელ მოვაწვე ძუძუ მეტი არა. მინდა ერთი სული ნახო მე ჩემი შვილი. დათო სულ ელოდება. მთელ დღეებს ფანჯარასთან ატარებს. სჯერა ერთხელაც გზაზე სიზმარში ნანახი ქალი გამოჩნდება, რომელსაც არ იცნობს და უკვე 28 წელია ელის.